ბათუმის ღვთისმშობლის ეკლესიის ფრესკების რესტავრაცია დაიწყო. Სამუშაოებს ფონდ ქართუსთან არსებული საქართველოს ისტორიულ ძეგლთა დაცვის და გადარჩენის ფონდი 300,000 ლარით აფინანსებს. პროექტი ხელოვნების ნიმუშთა კონსერვაციის ცენტრმა მოამზადა. გაირკვა, რომ დაზიანებების სახურავიდან ჩადენილმა ნალექმა გამოიწვია. ღვთისმშობლის შობის საკათედრო ტაძარი მე-9 საუკუნეების სატაძრო ხუროთმოძღვრებისა და მხატვრობის ერთ-ერთი გამორჩეული ნიმუში ამჟამად ეკლესია ბათუმისა და ლაზეთის ეპარქიის მთავარი საკათედრო ტაძარია. ღვთისმშობლის ტაძრის ფრესკების რესტავრაცია დაიწყო რამდენიმე დღეა. ქართულ ფონდის დაფინანსებით გამოყოფილია 300,000 ლარი ამ პროექტზე. მოხდება ამ ეტაპზე მხოლოდ დაზიანებული ფრესკების რესტავრაცია. ეს არის მეხუთე ობიექტი, რომელსაც ქართო ახორციელებს ბათუმში და საუკეთესო რესტავრატორთა ჯგუფი არის თბილისიდან მოწვეული, რომლებიც განახორციელებენ ფრესკების რესტავრაციას. ამჟამად მიდის სრული საკონსერვაციო სამუშაოები, რაც არის მძიმე მდგომარეობაში, კერძოდ ფერწერული ფენის აქერცვა, გაფხვერება, იმის გამაგრება, მაქსიმალურად ორიგინალის შენარჩუნება, რაღაც ადგილებში რეკონსტრუქცია და მთლიანად გაწმენდა.